სამხედრო შემოჭრის გეგმას თუ რაღაც სხვა კომპონენტი შეიძლება და მანევრი იყოს კრემლის ამ მოქმედებაში. ძრავი მთლიანობაში მე არ ვთვლი რომ თქვა ამ ორი სამხედრო ქალაქი პირდაპირ და აშკარა საფრთხე საქართველოს ძინავდეს, რომელიც აქამდე არსებობდა, იზრდება. არ ნიშნავს რომ საქართველოს ძინავდეს არ არსებობს საფრთხე, უბრალოდ ეს ზრდის მანიშნებელი არის. ბუნებრივია რუსეთი ამ სამხედრო მისი სამხედრო პოლიტიკა ზოგადად თავდაცვით სამხედრო ნაბიჯები ყოველთვის მიმართულია ერთი როგორც ვთქვათ სამხედრო პოტენციალის გამტკიცებისკენ, მაგრამ ყველაზე მთავარი არის ხოლმე როგორც წესი ეგეთწოდებული ფსიქოლოგიური ოპერაცია, მას სურს რომ რაღაც მუქარი, ძალის გამოყენების მუქარის მუდმივი ამ ძალის გამოყენების მუდმივი მუქარის ქვეშ იყოს მისი მეზობლები, რათა მათ ორ შეძლო განვითარება სულა იქითკენ, რაც ისეთი ქვეყნის მშენებლობისკენ, როგორც მათ სურს. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ეს არის ხა, რაც შეეხება ახალ ტექნოლოგიებს, აქ ყველა ანალიტიკოსი თანხმდება, რომ ძალიან დიდი კითხვის ნიშნებია იმის თავობაზე, აქვს თუ არა რუსეთ საერთოდ ახალი ტექნოლოგიების შესაბამი, ახალ თანამედროვე ტიპის შესაბამის შეერაღებული ძალები, თუმცა ის შეერაღებული ძალებიც, რომლებიც მას სამხრეთის ფლანგზე ყავს განლაგებული, საკმაოდ დიდია და ამიტომ ეს საფრთხე არსებობს საქართველოს ყოველთვის იყო და არის. ამ შემთხვევაში რაღაც პრინციპული ცვლილება ამ მიმართულებით არ არის. უბრალოდ ეს როგორც ფსიქოლოგიური ოპერაციის ნაწილი, რომელიც მიზნად ისახავს ძალის გამოყენებით მუკარას ზოგადად და რეგიონში სამხედრო ძლიერების ზრდას, როგორც თავის განცხადებებიდან ჩანს, არის სწორედ აი ამის ნაწილი, რომ დესტაბილიზაცია და უფრო სწორედ ჩვენი განვითარების გზიდან გარკვეულწილად გადაგვახვევი. რა უნდა იყოს ჩვენი პასუხი ასეთ მანევრებზე და ასე ვთქვათ ცდილობაზე, რომ საქართველოს იყოს მუდმივად იმ ფსიქოლოგიური სტრესის ქვეშ, რომ შეიძლება ერთ დღეს შემოიჭრას რუსეთი? სწორედ ჩვენი ამ მანევრებით და ამ სამხედრო აღშენებლობით და მის გარეშეც საქართველოს ამოცანა რჩება, არის, იყო, არის და მომავალშიც ალბათ უახლოეს მომავალში იქნება იგივე, რაც ყოველთვის რაც ჩვენი ინტერესების შესაბამისია. პირველ რიგში მაქსიმალურად გაზარდოს სავარაუდო სამხედრო აგრესიის ფასი რუსეთისთვის. ეს არის ერთი მხრივ სამხედრო აღშენებლობით და თავდაცვითი პოტენციალის განვითარებით, მეორე საერთაშორისო თანამეგობრობის მაქსიმალური ჩართვით ჩვენ რეგიონში, მესამე ძალიან სერიოზული სამუშაოებია გასაკეთებელი მიმართულებით, რათა წარმოაჩინოს ყველა ის კომპონენტი საქართველოს, ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული ომის კომპონენტი, რომელიც გრძელდება საქართველოს წინაშე. ხო, ეს ომი არ დამთავრებულა 2008 წლის 13 აგვისტოს, ეს ჰიბრიდული ომი გრძელდება, უბრალოდ გრძელდება სხვადასხვა ფორმით, იქნება ეს სპეცსამსახურების პენეტრაცია, იქნება ეს ეკონომიკური ბერკეტები თუ ფინანსური ბერკეტები, და იქნება ეს საინფორმაციო ომის ნაწილი, ან კიბერ ომის ნაწილი. ამიტომ ყველა ამ მიმართულებით ჩვენ უნდა გქონდეს ძალიან კაფიოდ კარგად სტრუქტურირებული სტრატეგია, რათა ფასი ავწიოთ შესაძლო აგრესიის, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამან არ გადაგვახვევინოს ჩვენი სახელმწიფოებრივი განვითარების კურსიდან და ჩვენი ნატოში ინტეგრაციის კურსიდან. რამდენად ხელსაყრელია დღეს ჩვენთვის სიტუაცია და როგორ შეიძლება გამოვიყენოთ აი საქართველოს შაჯდეს იმ კონტექსტში, რომელსაც დღეს მთელი ცივილიზებული მსოფლიო მიმართავს რუსეთის წინააღმდეგ? სკრიპალის ყველობა, სოლსბერიში მომხდარი მოწამლა, სოლსბერიში მომხდარი ფაქტი და რუსი დიპლომატების ჯაშუშური ქსელის პირდაპირი, ასე ვთქვათ, ვიხმარ ამ ფრაზას, დაჩეხვა ევროპის მასშტაბით ამერიკაში და ცვლილებები, რომელიც ასევე ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში. რა უნდა გააკეთოს საქართველომ, რომ ეს სიტუაცია, რომელიც არის გლობალურ პოლიტიკაში, გამოვიყენოთ მაქსიმალურად? თანდათან ძალიან მნიშვნელოვანი და კაფიო და აშკარა ხდება მთელი მსოფლიოსთვის, რომ ეს დაწყებული 2008 წლიდან, როცა პირველი მსხვერპლი საქართველო იყო რუსეთული ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, რევიზიონისტული პოლიტიკის, მასე ამოცანა მთლიანად ლიბერალური წესრიგისთვის ძირის გამოთხრა და რევიზია იმ გადაწყვეტილებებისა, რომლებიც წლების განმავლობაში არეგულირებდა მშვიდობას და სტაბილურობას ევროპაში, სწორედ ამ წესრიგისთვის ძირის გამოთხრა. ამიტომ თუ კი ზოგიერთი მიიჩნევდა და სხვა საშუალებას იყო ხალხი, რომელიც მიიჩნევდა, რომ 2008 წელი ეს იყო იზოლირებული აქტი რუსული აგრესიის და მას არ ჰქონდა რაღაც სტრატეგიის, რუსული სტრატეგიის ხასიათი, შემდგომ უკრაინამ, შემდგომ სწორედ იმ მოქმედებებმა, რომელიც რუსეთმა განახორციელა მას თავისი კიბერ შეტევებით სხვადასხვა ქვეყნებზე და ბოლოს, ასე ვთქვათ, ამის საბოლოო მწვერვალი გახდა ეს სკრიპალის საქმე, როდესაც ქიმიური იარაღი იქნა გამოყენებული ბრიტანეთში.
მაინც მოქალაქის მოკვდინებისთვის. ამან კიდევ ერთხელ ხაზგასმით გამოაჩინა ის, რომ ეს არის დიდი სტრატეგიის ნაწილი, რომელიც საბოლოო ჯამში მიზნად ისახავს მთლიანად ლიბერალური წესრიგისთვის ძირის გამოთხრას. ამიტომ ამაზე პასუხი ახლა ძალიან მნიშვნელოვანია და საქართველოს მთლიანად ჯდება. სწორედ ეს განცხადება გააკეთა ამერიკის თავდაცვის მდივანმა, რუსეთის დაზვერვის სამსახურის ყოფილი პოლკოვნიკისა და მისი ქალიშვილის მოწამით რუსეთი აგრძელებს დასავლეთის ერთიანობისთვის ძირის გამოთხრას, ამბობს ჯეიმს მეტისი და შემდეგ უკვე მან გაქვა, რომ რუსეთმა თავად აირჩია, რომ თავარი მეტოქე იყოს ამერიკის შეერთებული შტატების. ისულილებები, რომელიც განხორციელდა ამერიკის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, დანიშნიდან ერთი წლის შემდეგ სახელმწიფო მდივანი, მისი ადმინისტრაციის უფროსი, ესეთი ფაქტი არ მახსენდება, რომ ერთი წლის შემდეგ დანიშნიდან ბოლო პერიოდში თქვათ მოხსნილიყო სახელმწიფო მდივანი. შემდეგ სხვა გადაადგილებები. ეს რას ნიშნავს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ცვლის პოლიტიკას და მიდგომებს რუსეთის მიმართ, როდესაც თავარი ცენტრალური სადაზვერვო სამართლოს უფროსი ხდება სახელმწიფო მდივანი? ოცდას არ იყო რამდენიმე შემთხვევაში, რომ ალექსანდრე ჰეიგი გადააყენა რეიგანმა ერთ წელიწადზე ნაკლებ პერიოდში და მაშინ დანიშნა სხვა ახალ მდივანი, მაგრამ აქ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის, რომ ჩემი აზრით სწორედ ის გუნდი, რომელიც ახლა უსაფრთხოებისა და საერთაშორისო პოლიტიკას წარმართავს, მათ აქვს პირდაპირ ისე ვთქვათ ხელმისაწვდომობა პრეზიდენტზე, პრეზიდენტთან, და მე ვფიქრობ, რომ ეს კიდევ ერთი ნიშანია იმის, რომ რაღაც ესეთ უფრო დიდი სტრატეგია, ფართო სტრატეგიის შემუშავების ფაზა დაიწყო, რომელიც საბოლოო ჯამში რუსეთის და შეკავებასაც გულისხმობს. ეს პოლიტიკა იქნება უფრო ხისტი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, თუ თქვა ჩვენ ობამას შემთხვევაში ხედავდით უფრო რბილ ძალას და ამას მოყვებოდა რუსეთის უფრო თამამი ნაბიჯები და ტრამპის მხრიდან ისმოდაა გზავნილები, რომ უნდა იყოს კარგი ურთიერთობა, უნდა იყოს დალაგება. დღეს ცვლის ამერიკა ამ სტრატეგიას ამ გადაწყვეტილებით. მე ვფიქრობ, რომ ძრან, მე ვფიქრობ, რომ ახლა ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ის, რომ ესეთი ორპარტიული თანხმობა არსებობს ამ რუსეთის თემაზე შეერთებულ შტატებში. ამას კიდევ ერთხელ ხაზს უსმენს ის კანონ პროექტები, კანონები უკვე, რომელიც მიღებული არ არის ჩვეულებრივი რეზოლუციები, კანონები, რომელიც მიღებული იყო ეს კანონი სანქციების თაობაზე, თუ საბიუჯეტო კანონი, რომელიც ახლა ხაზს მიიღეს, რომელიც უკრძალავს ამერიკული ფულის გამოყენებას ყველა იმ ქვეყნის დასახმარებლად, რომელიც აღიარებს საქართველოს, რომელიც არ აღიარებს ოკუპირებულ ტერიტორიებს. გარდა ამისა, თქვენ წინა კითხვაში იყო ესეთ კომპონენტი, რომ ჩვენ რა უნდა ვქნათ. საქართველოს შეუძლია, ასე ვთქვათ, თავისი ამოცანების წინ წაწევა იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ რამეს გავაკეთებთ. ვერავერ დაგვეხმარება ჩვენ, თუ ჩვენ თვითონ არაფერს არ გავაკეთებთ. და ამ მიმართულებით მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ჰქონდეს კაფიო სტრატეგია, რომელიც ჩემი აზრით ახლა არ გაგვაჩნია, და კაფიო ინსტიტუციური მოწყობა ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის შემუშავების და განხორციელების, რომელიც ასევე, ასე ვთქვათ, ამ საბჭოების დაშლებით და ამ ათასნაირი საკანონმდებლო ცვლილებებით, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ეს მწყობრი სტრატეგია არ აქვს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. შემიძლია შეგვიძლია ვისაუბროთ სხვადასხვა კომპონენტებზე, რომელიც ამ სტრატეგიას უნდა ქონდეს და რომელიც ახლა არ არის, და სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, არ აგვაქვს შეგრძნება იმისი, რომ გვაქვს რაღაც ესეთი ვადაში გაწერილი მწყობრი სტრატეგია, რომელიც საბოლოო ჯამში მიგვიყვანს იქამდე, რომ ჩვენი ამოცანები, ეროვნული ამოცანები აღსრულდებოდეს. ამიტომ რა მნიშვნელოვანია საერთაშორისო გარემო, მაგრამ ხომ იცით, როგორც ადამიანურ ურთიერთობებში, ასევე საერთაშორისო ურთიერთობებში ვერავინ დაეხმარება ქვეყანას, რომელიც თვითონ არ არეკეთებს მაქსიმუმს, რაც საჭიროა. მადლობა დავით სიხარულიძე, საქართველოს ელჩი, ამერიკის ყოფილი ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში და თავდაც ყოფილი მინისტრი, პასუხობდა ღისაბების კითხვებს. მე გემშვიდობები, თქვენ წინ გელით საინფორმაციო გამოშვება 17 საათზე, მე თუნა ინსკირულთან, საიდანაც გაიგებთ ღის მთავარ და მნიშვნელოვან მოვლენებზე სიახლეებს.